მოგესალმებით, ყველას მოკლედ. დღეს ჩვენ გავხსნით ყუთებს. როგორც ისეთ გამოვიდა პრემიუმი, მეც არ დამთვალიერებია ჯერ. მეც არ დამთვალიერებია ჯერ და თქვენთან ერთად დავათვალიერებ. ვაიმე. რა კარგია, ერთად შემარ, ამის ბედი მინდა მე ყველა უყურებ. ოპა, კარავენი ძალიან სიგიჟეა. ეს აუ, რა კარგი მოტოა, მაგრამ მინდა რა მოტაზე და დავჭდები ხოლმე. ნო, ჰელმეტიც ნორმალურია რა. ჩანთას. ეს მანი არ მინდა. აუ, ჩემი ბედი რა ვიცი ხა, ამას დამიკდებს ხოლმე. ტაფაკაია. ესეც აი, აი ეს დამიკდოს. აი აი ეს დამიკდოს. ეს ორი. არ მინდა მეტი არაფერი. მოკლედ, მოდი ახლა ჩვენ გადავაქციოთ ეს. ასე. ესეც. ასე. ესეც. ასე. დავიწყოთ რა, მოდი ჯერ გავხსნათ ესენი რა, მაინც არაფერს არ ყრის, რომ ვიცით უკვე. ვიცით უკვე, რომ არაფერს არ ყრის რა და ყარა არც მე შემიხედია, აი მაგარია. კიდევ, კიდევ, კიდევ რეიბლოკ ესენი. კიდევ რა შეიძლება ახლა რომ გავხსნათ. ეს დავაი. ჯები ამოდის. ოპა, აი ეს მანქანა დამიგდეს რა. მოდი ჯერ 5 გავხსნათ. და მე რა ისევ 5. დამიგდე რამე შესასიკვდილეში. ეს ეგრევე გავხსნათ. ციგარი. მოდი ახლა აქ კიდე ვიყიდოთ პრემიუმებს. კუპონები რომ ზუსტად 30 ვერ ხსნი მე მგონი რა 25 ხსნი და ის 5 ცალიც რა დავითრიო რა. მოკლედ აქ გვაქვს კიდევ ენდის ოპა 40 ცალი გვაქვს. ენდის კრეიტები, ენდის ვოისი, ენდის ვოისი. ოპა, პრემიუმ ეს როგორ მინდა და 5 ცალი მაგ პრემიუმის ნაგლეჯი. მოკლედ ახლა სულო ისებს ყრის. ზმანი დააგდე. ეს რომ მქონდა. ნუ მოკლედ რაღაცა უაზრობები დააგდო რა. მაგრამ აქედან შეგვიძლია ზმანი ვიყიდოთ, თუ ვიყიდოთ. არა უნდა მეყიდე. ამის ყიდვა შემეცლო. თანკი ჯობა. კაი მოკლედ ეს დავითრიეთ რა. ეს შეიძლება არ გვინდა. ვეცე ყველაფერი დავითრიეთ ტალში. მოდი ახლა ჩვენ გავხსნათ საფლი კრეიტები. ეს მაინც არაფერს არ აგდებს. და დროებითი დამიგდო. ძაო ეს დროებითი რა დადო, მაგარი ის არის. დროებითები კიდე. და რამდენი დამრჩა. მოი მეცეთ. იქნებ 60 გავხსნა რა. რამდენი მაგდება რო. ეგ არის.
დავაი ეხლა 2-3 მოკდების საშუალება გვაქვს. სკარელი არ მინდა, მართლა არ მინდა სკარელი. აი ეს მანი გაიძროს. ან იყოს აი ესე რა, აი ესენი რა. გაქრი? აი ესენი რა. თუ შენი დედა ვატირე. თუ შენი დედა ვატირე უკვე მეორედ. კაი, ყველა დავხარჩე ეს ჯიებიც. მოდი ახლა 21 კლასიკი გვაქვს. ეს გაუთიშოთ. ჩაიტვირთე, დავაი. M4 კიდევ ვარტყალა, ეგრევე 2 ლეველზე სტრიმზევე. სტრიმზევე 2 ლეველ სტრიმზე რა იყო და ვიდეოშივე 2 ლეველზე შემოგთავაზებთ ყინულის M4-ს. შეგ ბოტები მინდოდა ყველაზე მეტად. აი ეს მანი მაქვს, არაფერი ხომ. აი ეს დააგდე, ან რაღაცა კარგი დააგდე წუნკალოში. რაღაცა დამიგდე ბიჭო, აი ეს აკაემი მაინც დააგდე, ან ბაგი არ მინდა. ან არა ეს მანი მაქვს. ან ეს დააგდე, ან ეს რაღაცა დამიგდე წუნკალოში. რა თმინდა ეგ ქუდი ბიჭო, რა თმინდა და რამე ჯიგარი ხარ, don't kill me. აჩა. ვა, 1400 სილვერი მოიხო და ხო არ გადავ. შენ ხო ადამიანი, დროებითები უნდა გავყიდო უიჭი ახლა ვერა. ვერ ვიტან დროებითებს. ნაიგრავა ყიდი ყოველთვის. ეს სიწუნკლეები მომწ. ესენი კი არ მქონდა, მაგრამ რა თმინდა ვინ იყენებს ვინ. და ყველაზე მთავარი. დადგა ლეგენდარების დროც. ой, მაიცა თანგონი კიდე შეგვილია კლასიკების ოპა სამი კლასიკი მომგვეხოდა ის. ეს სამი კლასიკი გავხსნათ. შენი დედა ვატირე, შენი სილვერების მეტი არაფერია რა. ფუ შენი ოჯახი. კაი და პრემიუმები. ოპა. Та-та-та-та. Ай-ай, ес. Ау, ес минута. Ай, ცხოვრებაში ხო არაფერი დაგიგდია წესიერი, არც პრემიუმებში, არც კლასიკებში, არც თხოვრა ადამიანო, თხოვრა. ნახ, წავიდა გრინეიდი, მაგრამ ერთი რამე ლეგენდარი დაგეგდო ისეც შეძუკნაშენ. აი აი ეს რა. ან აი ეს ორი რა. ნუ კაი, ჰა ესენიც, მაგრამ ეს ორი უფრო. დავაი აბა. რამე ლეგენდარი, რამე ლეგენდარი თხოვ რა. არა. აუ რა სათვალე, მიდი. არა. შენი დედა ვატირე, შენი რა ვიქედი ვიჩეთი. თუ მოგიწ. მე ხო ბედი არაფერში არა, მაგრამ აჰა, თავი, მაგარია. საღოლ. ზმანიც დააგდე ამ თავის, цаრიელი თავი რა, ჩემი იმად მინდა რა, რა თმინა, აი цаრიელი თავი, ესე სადვიარო. გამაგიშებთ საორა. სადვიარო პროსტა ეგრე რა. მოკლედ, მე მგონი ყველა ყუთი გავხსენი, ცოტა რავის, ძალიან ცუდი იყო.
ცოდი იყო კი, არაფერი ჩვენ არ დაგვიგდო წესიერი და ადამიანური რა. ერთი ეს გრინეიდი დაგვიგდო და ვაფშე არ მინდა და ეს გრინეიდი ეს მირჩევნია. და რა ვიდალში აქ დაგვიგდო მე მგონი. ორი თავი რა ახალი. ეს და ეს. ეს კაია. ესე ვიგი. მომწონს. დალში აქ დაგვიგდო ეს და ყველაფერი მქონდა ის. კაი, მოკლედ მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ჯიგრევი ხართ. არ დაგაუწყდეთ ვიდეოს და ლაიქება და ფეიჯის გამოწერა. სავარაუდოდ ფეიჯზე დაიდება რა. აბა ჯიგრევი ხართ.